დავიწყოთ გადაწყვეტილებით სურათით, რაც ვნახეთ დღეს პარლამენტში, ვხედავთ, რომ ოცნება იგებს ერთგვარად დროს, აჭიანურებს პროცესს. რისთვის იგებს დროს ოცნება, თქვენ როგორ ხედავთ? მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ეხლა იცით, აი ვუყურე თქვენ სიუჟეტებს და აბსოლუტურად გულწრფელად მინდა ვთქვა ის რა განცდაც დაბრჩა. აი ვიფიქრე, რომ აი უფრო პოლიტიკურად მოვიქცე თუ ადამიანურად და ამ შემთხვევაში მოვიქცევი უფრო ადამიანურად ვიდრე პოლიტიკურად. აი ამას, რასაც ჩვენ ახლა დღეს ვუყურეთ, თუ საქართველოს მოსახლეობა მოვითმენთ, რატო მეტი არ დაგვემართება? შიმშილის ღირსიც ვართ, ტერიტორიების დაკარგვის ღირსი ვართ და საერთოდ არ ვართ ღირსი, რომ სახელმწიფო გქონდეს. თუ აი ამას ყველაფერს რაც თქვენ 5 წუთიან შესავალში ვნახეთ, თუ ამას საქართველოს მოსახლეობა მოითმენს. რას გულისხმობთ? ყველაფერს. რისკენ მოწოდება, რევოლუციისკენ მოწოდება ხომ არ არის ამაზე? გინდათ მოწოდება იმისკენ ჩათვალეთ. რისკენაც გინდათ, იმიტომ რომ თუ გვაქვს ღირსება, თუ რაღაცა შეგვრჩენია, უბრალოდ აი ამის მოთმენა არ შეიძლება. სიტყვა რევოლუცია აღარ გაშინებთ. მე არასდროს არ მაშინებდა არც ერთი სიტყვა, არც რევოლუცია, არც ბრძოლა, არც თავგანწირვა. მეორე არის მინდა თუ არ მინდა. თორემ შიშით მე ნამდვილად არაფრის არ მეშინია, მაგრამ აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა. პირველ რიგში ჩემი საკუთარი ხალხის და სამშობლოს წინაშე, ხალხის და სამშობლოს წინაშე და ყოველთვის ვუფრთხი ხოლმე ისეთი ნაბიჯების გადადგმას, ანუ ასჯერ ვცდილობ ავწონო, ვიდრე რაღაც ნაბიჯ გადავდგამ, რომ ამით ხალხი და ქვეყანა არ დავზარალდეთ. მაგრამ ამაზე მეტი რა უნდა მოგვიგდეს? ეს სიფრთხილის ზღვარი გადაიულა ხა თქვენთვის? ეხა იცით რაშია საქმე? აი ვუყურე ადამიანს, რომელიც მუშაობდა საქართველოს სახელით ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, ხო? ადამიანი, რომელსაც ხათაშორის ალეკო ელისაშვილს ძალიან კარგად დაასხა თავზე ის ნაგავი, რომელიც ეკუთვნოდა და უთხრა, რომ თუ ყვიროდი და მასზე მანქანის კაპოტზე იდექი, რომ არჩევნები გაყავდა, აქ რა ჯანდაბა გინდაო. სწორად უთხრა, მაგრამ სხვა შეფასებას და ცინიზმს და ტელეფონების დასახელებას ადამიანისგან, რომელიც ადამიანის უფლებათა სასამართლოში მუშაობდა, ამაზე აღარ ვლაპარაკობ. ვუყურეთ კობახიძეს, ვუყურეთ ვოლსკის, რომელმაც გააკეთა ის განცხადებები, რაც გააკეთა. ხო, ვუყურეთ იმ სიტუაციას, რაც არის პარლამენტი თურმე დღეს სამპარტიულია და ევროპელი სოციალისტები და ალეკო ელისაშვილი თურმე ორი პარტია, რომელიც პარლამენტს მრავალპარტიულობას ძენს. კიდევ ვიმეორებ, შიმშილის ღირსიც ვართ. ქვეყნის, ასე ვთქვათ, გაუქმების ღირსიც ვართ, ტერიტორიების დაკარგვის ღირსიც ვართ, არა ვართ სახელმწიფოს ღირსი. თუ ამას მოვითმენთ, უბრალოდ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამას საქართველოს მთელ პასუხისმგებლობას და პოზიციის პასუხისმგებლობა არის. მეც თუ ვერ შევძელი რომ საფასუხო სტრატეგია. არა, რა თქმა უნდა, იცით რაშია საქმე ხა. ჩვენ რაღაცა ისე დავდექით, რომ აი რას ქვია ამომრჩეველს ვაკრიტიკებ. ეს ამომრჩეველი, ჩემი და თქვენი ახლობელი არ არის. ზოგი შეიძლება მე ხმასაც არ მაძლევდეს, თქვა არ არის აუცილებელი ყველა ჩემმა მეზობელმა, ან ყველა ჩემმა ახლობელმა და ნაცნობმა მე მომცეს ხმა. შეიძლება ადამიანურად ძალიან ვუყვარდე, მაგრამ დაუშვათ ჩემს პოლიტიკას არ იზიარებდეს. მაგრამ ამას ვერ უნდა იტანდეს, რაც აქ არის. და იმას ვერ უნდა იტანდეს, რომ დღეს ალეკო ილისაშვილი შეიძლება იჯდეს პარლამენტში და საქართველოს მოსახლეობის სახელით ლაპარაკობდეს. ამაზეა აქ ლაპარაკი და არა იმაზე, ვინმეს პირობითა თქვა ბურჯანაძე ან თქვენ როგორ წამყვანი მოვწონვართ თუ არა. ღირსებაზეა ლაპარაკი. ერი, რომელსაც ღირსება არ აქვს. არ არის სახელმწიფოს ღირსი. მე არ ვთვლი ჩვენს ერს ასეთ ერად და იმიტომ აქვს იმედი, თორემ ასეთად რომ ვთვლიდე, მაშინ 10 წლის წინ წავიდოდი ამ ქვეყნიდან და ნამდვილად ვიშოვიდი ნებისმიერ დედაქალაქში, დასავლეთშიც, აღმოსავლეთშიც, სამხრეთით და ჩრდილოეთშიც. რევოლუცია როცა ახსენეთ, მინდა მაინც დაუბრუნდი ამ თემას, რადგან ეს არის ერთგვარი კონტრარგუმენტი ხელისუფლების ხელში, როცა ისინი საუბრობენ ოპოზიციის დესტრუქციულობაზე. აი როგორ ფიქრობთ, ამ სიტყვის ხსენება მაინც ოპოზიციას ხომ არ აზარალებს? მის ტაქტიკას თუნდაც საერთაშორისო თანამეგობრობის თვალში. გუშინაც იყო განცხადებები, რომ აი არ არის ვარდების რევოლუციის დრო 2003 წელი, 2021-ში ქუჩაში აღარ უნდა წყდებოდეს. ანუ ხომ არ აძლევთ საბაბს ხელისუფლებას, რომ გამოიყენოს განცხადებები რევოლუციაზე ოპოზიციის საწინააღმდეგო. იცით რა, ნამდვილად სასურველია, რომ 2021-ში ქუჩაში არ წყდებოდეს ქვეყნის ბედი. ამიტომ იყო, რომ მთელი ოპოზიცია დავირაზმეთ, ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ მიგვეღწია
არჩევნების პროპორციული სისტემისათვის, მიახლოებული სისტემისათვის, ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ მართლა ენერგიაც, ემოციაც, ფულიც მთელმა ოპოზიციამ ყველაფერი ჩავდეთ ამ არჩევნებში, რომ დიახ ქუჩაში არ გადაწყვეტილიყო საქმე და გადაწყვეტილი იყო პარლამენტში, მაგრამ რა გააკეთა ივანიშვილმა? და უკაცრავად რა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ იმ ჩვენ ევროპელ მეგობრებს მაშინ ცოტა მეტი რისკი გაეწიათ, უფრო მეტ უბნებზე გამოეგზავნათ დამკვირვებლები, როცა იცოდნენ, რომ ერთი მდიდარი რუსი ოლიგარქი ყველაფერს ყიდულობდა საქართველოში. დიდი შეღავათია, მაგალითად, ჩემთვის და პანდემიის მხრივ ობიექტური პირობებით ხელი შემშლელი. თუ პანდემია ხელი შემშლელი იყო, მე გამოვდიოდი წინადადებით, რომ არჩევნები გადაგვედო, მით უფრო რომ მე ყველა საერთაშორისო დამკვირვებლებს ვერ მოვთხოვთ პასუხს ხელისუფლების ნების. უკაცრავად, იცით რა, მოდით მაშინ თავი შეიკავონ. რაც თავის თვალით არ უნახიათ, თუ არ ჯერათ იმ არგუმენტების ბოლომდე და რას მოგვიწოდებთ? თავის თვალით არ უნახავთ, იმაში უნდა დაირწმუნებინა ესენი ოპოზიციას, ხომ? საკმარისზე მეტი არგუმენტებია. საკმარისზე მეტი არგუმენტები არის. ჯერ ხედავთ მათგან განცხადებებს, რომელიც ოდნავ მაინც გაამყარებდა ოპოზიციას. 2003-ში ძალიან კარგად იცოდნენ, რომ არჩევნები გაყალბდა, მაგრამ ბოლო წუთამდე იძახდნენ, რომ დაანებეთ შევარდნაძეს თავიო. 2011 წლის 26 მაისს ძალიან კარგად იცოდნენ, რაც გააკეთა მაშინდელმა ხელისუფლებამ. ხმა არ მოუღია არც ერთ დასავლელეთში და ჩამოწყობილები იდგნენ იქა რუსთაველზე. 26 მაისს დილით აღლუმზე. მიუხედავად იმისა, რომ სხვათა შორის სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ კარს მიღმა, დახურულ კარს მიღმა, ისინი ძალიან მკაცრად ელაპარაკებოდნენ მაშინდელ ხელისუფლებას. მაგრამ ამას ვერ ხედავდა მედია, ამას ვერ ხედავდა, ესე ვთქვათ, საზოგადოება. ტონს არ აკლდა ნამდვილად მოლაპარაკებების პირველ ეტაპზე, ციტირებდით ამ ადამიანების სიტყვებს, რომლებიც დღეს ამბობენ, რომ შედით პარლამენტში, აი ამიტომ არის რომ ან გვეუბნებიან, რომ კი, მართალია არჩევნები გაყალბდა. ახსენებდნენ განცხადებებში მიყვებოდნენ თქვათ 8 მარტის შეთანხმებამდე არგუმენტებს, რომელსაც თავაზობდა ოპოზიცია ხელისუფლებას. მე არ ვიცი რა უნდა გააკეთოთ, კითხვებს ვამ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში განწყობა არის ხვანაირი. კი ბატონო, მესმის, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, გარკვეულწილად მესმის კიდეც ჩვენი ევროპელი პარტნიორების, იმიტომ რომ ძალიან მძიმე ვითარება აქვს ქვეყანაში, მსოფლიოში, ანუ იგივე პანდემია, ეკონომიკური კრიზისი, ძალიან ბევრი პრობლემები აქვს ყველა ქვეყანას და რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ეხლა დამატებითი და ეს 100,000-ობით ადამიანი ქუჩაში დამატებითი თავის ტკივილი, როცა რა თქმა უნდა ისინი ხედავენ რისკს, რომ ამან შეიძლება არასტაბილურობა გამოიწვიოს, მაგრამ არჩევანი არ არის. არჩევანი სამწუხაროდ, ეხლა მათ ხომ ეს დეტალები არ იციან, ეხლა ჩვენი ევროპელი კოლეგები 100,000 ადამიანი ქუჩაში გადაჭარბებული შეფასება ხომ არ არის? არა, ჩვენ რა ვიცით, რამდენი გამოვა. ჯერჯერობით ხედავთ, რამდენი გამოდის აი ესეთ შემთხვევებში, რომელიც ვარდების რევოლუციამდეც არ გამოდიოდა და შევარდნაძე მითხრა 500 კაცით გეხართ ქუჩაშიო, მაგრამ მეორე დღეს გადადგა. და სხვათა შორის 7 ნოემბრის წინა დღეს მაშინდელი პრეზიდენტი მეუბნებოდა, რომ მაქსიმუმ 5,000 კაცი მოვაო, როცა მე ვამტკიცებდი, რომ 50 მოვა მეთქი და მოვიდა 50,000 კაცი. ასე რომ ეს არასოდეს არავინ არ იცის. იცით რას მინდა ხაზი გაუსვა? ჩვენი დასავლელი მეგობრები ვერ დაიჭერენ, აი იმ ბუნებრივად ვერ დაიჭერენ, იმიტომ კი არა რომ არ უნდათ. ვერ დაიჭერენ იმ სარკაზმს, რომელიც დღეს იყო თეა წულუკიანის განცხადებაში, რომელიც დღეს იყო ირაკლი კობახიძის განცხადებაში. იმ არ ვიცი რა სიტყვები გამოვიყენო რა. არ ვიცი, გია ვოლსკი არის საცემი იმისთვის, ახლა რაც თქვა. არავის არ მოუწოდებ მისი ცემისთვის. არავითარ შემთხვევაში, თუნდაც იმიტომ, რომ ახლა ასაკოვანი ადამიანია, მაგრამ მისი ტოლა რომ იყო და კაცი რომ იყო ცემდი. ნამდვილად პირდაპირ გეუბნებით, მაგრამ არავის არ მოგიწოდებთ კიდევ გარკვეული მიზეზების გამო. რა თქვა დღეს ვოლსკიმ, რომ ვიღაცა მელაშვილი სპეციალურად, ივერი მელაშვილი 60 წელს გადაცილებული კაცი, რომელიც ციხეში იჯდა, რომელიც ისეთ არაფერ შუაში არ არის იმ უბედურებასთან, რაც დააბრალეს, აბსოლუტურად. თუნდაც იმიტომ, რომ კიდეც რომ დომოდა მიწების გაყიდვა, ამის უფლებამოსილება არ ქონდა და ვერაფერს ვერ გააფუჭებდა ძალიანაც რომ დომოდა. ყველაზე ცუდი კაცი რომ ყოფილიყო დედამიწაზე. ვერაფერს ვერავის ვერ გადასცემდა, ამის უფლება არ ქონდა. და რა თქვა დღეს ვოლსკიმ, რომ ვიღაცა ივერი მელაშვილი ავადმყოფი კაცი გულით 4 თვე რომ ციხეში იჯდა, სპეციალურად მიიყვანა მაღაზიაში, რომ მას შეურაცხყოფა მიეღო ვიღაცისგან? ამ თემაზეც ვისაუბრებთ სხვა სტუმრად თანაყრობისთვის იცით რა რეგიონების საფრთხის კოდექსში ასე შემდეგ. აი თუ შეიძლება ზენი რაღაცეები მაქვს ამ ქვეყანაში, ჩვენ სამშობლოში, სამწუხაროდ ნანახი 30 წლის განმავლობაში. აღარ მეგონა რომ კიდე 30 წლის თავზეც თუ ასეთ საზიზღრობებს ვნახავდი და
აი გეფცები საქმეა თქვენ ოჯახის წევრსაც შეეხო. ბევრი რამე შეეხო ჩემს ოჯახს, მაგრამ მე უფრო შემიძლია, იცით, აი რაღაცნაირად უფრო ესე ძლიერად გავუძლო იმას, რაც ჩემს ოჯახს ეხება, უფრო მეტად ავიტანო, მაგრამ აი როცა ვხედავ აი მივერი მელაშვილს, რომელიც ცრემლებს ვერ იკავებდა სტუდიაში და იმ კაცზე დღეს ამბობ, რომ ვიღაცამ უთხრა, რომ იცი რა, შენ ახლა მაღაზიაში წავდი, იქ ვიღაცა ლაწირაკი ბავშვი, რომელმაც აზრზე არ არის და არაფერი არ იცის, პრაქტიკულად დაგიმტკიცებო, რომ გამყიდველი ხარო, ერთი რითი უმტკიცებს, ვაფშე რუკა თუ აქ ნანახი, საერთოდ მაინტერესებს. და სპეციალურად წავიდა მელაშვილი, რომ ვიღაცას მისთვის შეურაცხყოფა მიეყენებია. გამოიძიონ, სხვათა შორის თამარ უკაცრავად რა, ცოტა ემოციური საუბარი გამოდის, რატო არ იძიებენ? ეს ხულიგნობაა რეალურად რაც მოხდა. ოცნების მომხრების არგუმენტები რაც ვნახე, გამოხატვის თავისუფლებაც შეაფასეს, თუმცა პირისპირ შეურაცხყოფა როგორც ჩანს გამოხატვის თავისუფლება არ არის გამომხატვის რომ შეუგდეს, ხო, ესე ვთქვათ, მოლოტოვის კოქტეილი. დაუბრუნდეთ მოცემულობას, რომელიც გვაქვს. მე პირველი კითხვა ჩემი იყო ასეთი, რისთვის იგებს ოპოზიცია დროს და არის თუ არა ეს დროის მოგება, მაშინ პირდაპირ ვიკითხავ. კი, რა თქმა უნდა. მანდატებით ვაჭრობისთვის მათ შორის, იმიტომ რომ 20 მერყევი პოლიტიკოსი დაახლოებით ასე თქვა ირაკლი ყობახიძემ დღეს. რაღაცა იმედია აქვს, რომ ხა 20 ალეკო ელისაშვილი იყოს ოპოზიციაში, მე ნამდვილად ასე არ ვხედავ და იმედია არ ვცდები, იმიტომ რომ ალეკო ელისაშვილთან დაკავშირებით ნამდვილად არ შემცდარ ვარ. ერთი წამი ეჭვი არ მეპარებოდა იმაში, რომ ის გააკეთებდა იმას, რაც გააკეთა, იმიტომ რომ ალეკო ელისაშვილი შექმნილი იყო ოპოზიციაში სწორედ იმ როლისთვის, რაც მან ითამაშა და მე უბრალოდ აი გაოცებული ვარ, რომ ეს ორი ახალგაზრდა კაცი, რომელიც აი ესე უსინდისოდ მოიქცა უბრალოდ, დღეს ლაპარაკობენ, რომ სუფთა სინდისით და თავაწეული შევდივართ პარლამენტშიო. მე ეგეთი იცი რა, ან პოლიტიკოსი იყავი, ან კაცი იყავი, ან რაღაცა. ნამდვილად მინდოდა მისი არგუმენტები მოესმინა დღეს მაყურებელს ეთერში. მერყევებზე მანქანაზე იყო შემხტარი და ნიკამელიაზე ხმამაღლა ყვიროდა, რომ იქნება ოპოზიციის ლიდერობა რაღაცნაირად ჩავიჯიბო. ბოლო ხმაზე გაყვიროდა, რომ უკანასკნელი ადამიანი იქნება, ვინც პარლამენტში შევა და გაყავდა. ამაზე ვისაუბრებთ. ეს კაცი რანაირად შედის პარლამენტში? ოპოზიციის ტაქტიკა მითხარით, ბოლოს დიალოგის გაგრძელების შანსი რჩება, თუნდაც იმის გამო, რომ კარი დარჩა ღიად, როგორც თქვა კარლ ხარცელმა გუშინ. არ დახუროთ კარი, ასეთი განცხადება. ბოლომდე თქვენ კითხვაზე ვერ უპასუხე, ესე ვთქვათ, მართლა ესე ვთქვათ, არ ველოდით ჩემგან ესეთ ემოციებს, რასაც ახლა ვუყურებ. ეხლა რა იგებს თუ არა ქართული ოცნება დროს? თქვენი კითხვა, დიახ, ქართული ოცნება იგებს დროს. იგებს დროს იმისათვის, რომ ოპოზიციაში დათესოს, ესე ვთქვათ, უნდობლობა ოპოზიციონერებს შორის. ესე ვთქვათ, გაზარდოს ის თანხა, რომელიც არის, ესე ვთქვათ, გამოყოფილი ოპოზიციონერი დეპუტატების მოსასყიდად და საყიდლად კონკრეტულად და ივაჭროს და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, და მე იმედი მაქვს, რომ მე ჩემი ოპოზიციონერი კოლეგები ამაში დამეთანხმებიან, იმიტომ რომ ესე ჩატში იყო ამაზე საუბარი და ყველას განწყობა ესეთია, პრაქტიკულად მათ უნდათ რომ ოპოზიცია მუდმივად ამ დღის წესრიგზე ლაპარაკობდეს. იცით, ანუ ოპოზიცია ვეღარ გადავიდეს საქმის კეთებაზე და გეგმვაზე კონკრეტული მოქმედებების. მათ შორის იგივე მშვიდობიანი აქციის. ხო, ამიტომ ჩვენ ველოდებით. მართალი ბრძანდებით. ამიტომ ეს ხელისუფლება ცდილობს, რომ ამ თავისი იწილო-ბიწილოთი, რომ აი შედის არ შემოდის უყრიკენჩს, არ უყრიკენჩს, მუდმივად ამ დღის წესრიგით გვაცხოვროს. თქვენ მართალი ბრძანდებით, ოპოზიციის ხელშია ამას წაყვება თუ არ წაყვება. ამიტომ მე იმედს მაძლევს დღევანდელი თუნდაც ჩატში გამოხმაურებები, იმედი არ დამძრახავს ბატონი შალვა ნათელაშვილი, არ მჩვევია ხოლმე შიდა მოლაპარაკებების და საუბრების გახმოვანება, მაგრამ ეს იუმორით ახსავსე იყო და უნდა ვთქვა, რომ მან ხუმრობით ესეთი რამ დაწერა, რომ უნდა მოვითხოვო, რომ სიკვდილის შემდეგაც არ შემიწყვიტონ უფლებამოსილებაო, რომ ესე ვთქვათ, ჩრდილო კორეის ყოფილი პრეზიდენტივით მუდმივი დეპუტატი გავხდეო. ნუ ეს რა თქმა უნდა, ესეთი წუხარებანარევი იუმორი იყო, მაგრამ ალბათ ესე მოგვიწევს, ხო, როცა მოუდება ქართულ შედარება კანონთან კონსტიტუციონალისტების განმარტებით შორს ადგას, არ დგას. უფლებამოსილება წყდება გარდაცვალების შემთხვევაში, ან პირადი განცხადების დროს ავთანდილ დემეტრაშვილის კომენტარი იყო და ამიტომ ჩათვალეს მათ აბსურდულად. დღევანდელი გადაწყვეტილება დიდი მადლობა. გამოცდილი იურისტია და ამიტომ შემთხვევით არ იყო ეს ის. ასე რომ ჩვენ იმედია რომ ამის იგნორირებას გავაკეთებთ აბსოლუტურად, რას იზამს ახლა ქართული ოცნება და მე ვთვლი რომ მით უმეტეს დღევანდელი დღიდან გამომდინარე, დიახ, აქციებიც უნდა დაიგეგმოს, დიახ, საზოგადოებამ უნდა გამოიღვიძოს, დიახ, საზოგადოება ვინმეს პიარს კი არ უნდა აყვეს, ან ხელისუფლების, ან თუნდაც ჩვენი ოპოზიციის თვითონ საკუთარი ღირსება დაიცვას და ჩვენ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ.